არავისთვის საიდუმლო არ არის, რომ ადამიანები სხვადასხვანაირად იქცევიან ფიზიკური სიახლოვის ყველაზე გადამწყვეტ და კულმინაციურ მომენტში. ზოგი ჩუმად არის, ზოგი ქოშინებს, ზოგი ყვირის, ზოგი კი ბოლო სიტყვებით ილანძღება კიდეც. გადაცემა არ არის მარტო სექსზე. ჩვენი გადაცემა ეზღნება სიყვარულს და ისა ხო არ წავალ თქვენგან? მაინტერესებს შეყვარებული ყავთ? კი. ეხლა როგორ აუხსნით ვალენტინობა თენდება? ვეთქვი რომ ძალიან მიყვარს. არა. და რომ ყავდეთ როგორ აუხსნით სიყვარულს? იცი რა რაღაც არ მოვყვებოდი ეგეთ გრანდიოზულ რაღაცებს არ ვეთქვი და უბრალოდ ჩუმად ეთყოდი? მე შემიყვარ ხარდასო. თავარია ისოდეთ რა უხარია თქვენ საყვარელ ადამიანს. მაშასე რა არის ეს ინტიმური აუდიო გაფორმება? რა განაპირობებს იმას, რომ სექსის ვნებას ხან კივილით, სიცილით და ხანაც ცრემლებით ვეგებებით. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა იყო სექსუალური აქტის დროს გამოცემული ხმები, მაგრამ მე მგონი არაფერია იმაზე სასიამოვნო, ვიდრე სიტყვა მიყვარხარ. მე დღეს გავიგებ, როგორ უხსნიან საქართველოში ერთმანეთს სიყვარულს. გამარჯობათ! შეყვარებული ყავთ? კი. ვალენტინობა თენდება და როგორ მიულოცავთ? შეყვარებული ყავს? ამას გავაკეთებ კლუბ ბამბარუმში, რა თქმა უნდა. წავედით. თქვენ წარმოიდგინეთ, ერთხელ ჩემმა ამხანაგმა მითხრა, ორგაზმის შემდეგ ტირილი მეწყებაო. საბრალო გოგომ შემომჩივლა, რომ თურმე მისი ხაპაყუპით გადმოყრილი ცრემლები მეუღლეს თავიდან მოსწონებია, მაგრამ ბოლო ხანებში მირჩევს წადი ფსიქიატრს გაესინჯეო. მოკლედ ძლივს გადავაფიქრებინე ფსიქიატრთან წასვლა. თქვენ კი მინდა გითხრათ, რომ თუ რომელიმე თქვენგანს ორგაზმის შემდეგ ცრემლები გცივათ, ნუ ჩათვლით, რომ თქვენს ფსიქიკას აქვს პრობლემა. ასეთ დროს ცრემლები მხოლოდ იმას უსვამს ხაზს, რომ თქვენ სექსუალური პიკის დროს განსაკუთრებულ სიამოვნებას განიცდით. დაივიწყოთ ვიზიტი ფსიქოლოგთან და იმ ადამიანთან ჩაატარეთ განმარტებითი სამუშაო, ვინც თქვენს ტირილშია დამნაშავე. კარგად აუხსენით თქვენს რომეოს, რომ თქვენი ცრემლები მხოლოდ იმაზე მეტყველებს, რომ თქვენ უფრო სენტიმენტალურად და მაღალი მგრძნობიარობით რეაგირებთ მისგან მიღებულ სიამოვნებაზე. ბოლო-ბოლო ხომ შეიძლება ცრემლების მიზეზი ბედნიერებაც იყოს. წავედით. ვაიმე. არ მითხრა, ეხლა ჩემი შეყვარებულია. ძალიან მარტივი კითხვა მაქვს. შეყვარებულს როგორ აუხსნეთ სიყვარული? შეყვარებულს იცი როგორ აუხსენ? საერთოდ სიტყვებს არ უხსნით სიყვარულს, ყოველთვის უხსნით თვალები. შეყვარებულისთვის აგიხსნიათ თუ არა სიყვარული? გითხრათ რომ გიყვართ? კი, როგორ არა? აბა რა დავაკეთო მეტი? რა უდავდით? შეყვარებული ყავს? ერთი არა ორი. აგიხსნა? ვიდი აბა? აი, ისე, ყველაზე ძალიან მიყვარხარ. ყველაზე მაგარი არის საჩუქარი. ორიგინალური არა, ბანალურზე უფრო იკერება ყველა. ძალიან მაგარი შეყვარებული ვარ. ჩემი ოცნების გალი მიპოვე მე პირველად ცხოვრებაში. თავია რომ გეწიოს. ყველაზე თავბრუ დამხვევი, ყველაზე ვერტიკალური, ყველაზე გამაგიჟებელი გზნობა რაც არის, მე აი ჟამად მეწვია და ყველაზე ბედნიერი ვარ. აი რაცა პირველ ვალენტინობას. მაგარი
რომელ ქვეყანაშიც არის, იქ ქვეყანაში უნდა წავიდეს ზუსტად ერთ კვირაში. შეეცადეთ დაამშვიდოთ თქვენი მეგობარი. ასეთი ცრემლები არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ წარსულ სიყვარულს დასტირით, ან კიდევ დაკარგულ ახალგაზრდობის წლებს, მით უმეტეს არა იმას, რომ თქვენ გაგიშდით. მაინტერესებს შეყვარებული ხავს თუ არა? კი, მყავს. მიყვარს ძალიან მიყვარს, მაგრამ უკვე ძალიან დავიყარე და ალბათ ძალიან მალე absolutely free ვიქნები, ძალიან მალე, აღარ მართლა. თუ არ შეცვალა რამე? რა თქმა უნდა, მან თუ არ შეცვალა რამე. ხო ხტები ახლა ქალები რაღაც ისეთები ვარ. ბოლომდე ვაზნეთ რაღაც ჩანს, ოღონდ რაღაც საზღვარია ყველაფერს. იცოდეთ, რომ მოტირალი საყვარლები არც თუ ისე ბევრნი არიან და თუ ეს უნარი თქვენ აღმოგაჩნდათ, ეს იგი უკვე რაღაცით განსხვავებული ხართ. სექსში კი განსხვავებულობა პლუსად ითვლება. ასე რომ თუ სიამოვნებისგან გეტირებათ, იტირეთ მთელი გულით, ნუ შეიზღუდებით და თქვენი ხმა სასიამოვნოდ აღგზნებდეს თქვენს ამტირებელ რაინდს. ცოტა უფრო რთულად გვაქვს საქმე სხვა ტიპის აუდიო გაფორმებასთან, რაც ხანდახან სექსს ახლავს თან. ეს არის სიცილის სექსის დროს. თქვენ წარმოიდგინეთ, არსებობს მანდილოსანთა გარკვეული კატეგორია, რომელთაც პარტნიორთან სიახლოვისას ყველაზე გადამწყვეტ მომენტში არც მეტი არც ნაკლები ხარხარი ეწყებათ. ასეთ ქალებთან გამოუცდელი პარტნიორი სრული ფიასკოს წინაშე დგას, რადგანაც ქალის მიერ მოულოდნელად ატეხილი კისკისი მან შეიძლება საკუთარი თავის დაცინვად მიიღოს, რაც უმალ აისახება მის ჩაფუშულ ღირსებაზე. Easy. Okay. Oh, good. Oh, good. Okay, here we go. Here we go? Yeah. You mean we're not there yet? No. Okay, stop. Whoa, boy, whoa. Can we just be friends? And just like that, Samantha made her very first male friend. სექსოპათოლოგები გვარწმუნებენ, რომ თუ ქალი ასე გამოხატავს თავის მოზღვევებულ ემოციებს, ამაში ცუდი არაფერი არ არის. უბრალოდ ეს მათი ორგანიზმის სიამოვნების გამოხატვის ფორმა. Freshen up too. Get up there. Oh, you want this? Oh, yeah, move it. Patty, take it like you own it. That was the best that I've ever had. Mrs. Huey came. Doesn't it just have a ring to it? Baby, where are you going? Call me. და კაცებს რა შვებით ხოლმე 20 შეყვარებული თუ ხავს? როგორ აუხსენი შენ მეუღლეს სიყვარული? როგორ შეაყარე თავის? რაღაცე
ცეცხლები დავათე, მე რაღაცები დავაგდე და გავქრე. ვალენტინობა წელდება, როგორ უნდა მიულოცო? არავინ არის. შეყარებული გყავს? მე მეკითხები. ხო, აბა? შეყარებული ვარ, ბატონო. სიყვარული როგორ აუხსენით? ყველანაირად ვაფშე. მათი თქმით, მამაკაცმა ისე უნდა მოახერხოს, რომ პარტნიორთან ერთად თვითონაც ისიამოვნოს. ბოლო-ბოლო ეს ხომ მისი ხელით და არა მარტო ხელით გაკეთებული საქმეა. მოკლედ, თუ სიცილი თქვენი ბუნებრივი რეაქცია, ნუ შეეცდებით ამის შეცვლას. შეეცადეთ შეცვალოთ პარტნიორის დამოკიდებულება. შეყარებული თუ გყავს? არა. ისი რა ვარ? ანუ სიყვარულის ახლა ამჭირდებოდა. ეს მოიხადებოდა ყველაფერი. ასე რომ არ ამიხდია მართლა არასოდეს. უკვე შეგიძლია სიყვარულის გამოხატვა. არ გამახსოვდა. უბრალოდ მეუბნებოდი, რომ ძალიან ხალხად. თუ სექსის დროს სიცილი და ტირილი საკმაოდ იშვიათი მოვლენებია, სამაგიეროდ კვნესა, ზოგჯერ ხმადაბალი, კროტუნის მსგავსი, ზოგჯერ ხმამაღალი, ვნებიანი, ხანდახან გარდამავალი კივილში, ყვირილში, უცვლელი აკომპანიმენტია ნებისმიერი სექსუალური დუეტისთვის. უნდა აღინიშნოს, რომ რამდენადაც ხშირია ეს სექსუალური ხმა, იმდენად ხშირია მისი გაყალბების და სიმულირების მაჩვენებლებიც. როგორც ჩანს, ვინც ორგაზმს სიმულირებს, მიაჩნია, რომ უხმო ორგაზმი ძალიან არადამაჯერებლად გამოიყურება. I'm close. I'm close. Are you close? I'm close. She came out of retirement for the final performance. Oh, man. შეყარებული ყავს? მე არა. არა და სწორია. არა, მე ყველა მიყვარს. აბსოლუტურად ყველა მიყვარს. შეყარებული შეყარებული ყავს? მე გავიგე. შეყარებული ყავს? როგორ უხსნი ხოლმე სიყვარულს? ეგანაირად აღმეხერხება. ძოლი მყავს. გილოცავ, სიყვარული როგორ აუხსენი? არ უხსნია თოლებს სიყვარულს. როგორ არა, რავი, აი ძალიან ლამაზი სიტყვები, აი მოუკრიფე ისეთი რა. რაც შეიძლება რომ აი იყოს. რავი, აქედან, იქიდან მოუწყვიდეთ ვიჟენიები, ყველაფერი ვიჟენი აქედან, და ეს ყველაფერი შენ ხო? სინამდვილეში ეს ვნებიანი ოჰები და აჰები სულაც არ მიუთითებს ადამიანის მიერ ჭეშმარიტად განცდილ სექსუალურ სიამოვნებაზე. სპეციალისტები გვეუბნებიან, რომ ორგაზმის დროს კვნესას ძალიან კონკრეტული ფიზიოლოგიური მიზეზები გააჩნია. თურმე ნეტარების ვულკანის ამოფრქვევის დროს ადამიანის სუნთქვა ფერხდება და მას უცბად უწევს მეტი ჰაერის ჩასუნთქვა, რითაც აიხსნება ეს ხმები. თურმე კვნესა არაფერია თუ არა ფილტვებში საჭირო დროს უფრო მეტი ჰაერის შეშვების და გამოშვების საშუალება. იგივე ფუნქცია ქონია ორგაზმის დროს გამოცემულ ყვირილსაც, რომელიც შეჩერებული სუნთქვის სწრაფი აღდგენის საშუალებას აძლევს ადამიანს. ასე რომ ორგაზმის დროს ატეხილი ხმამაღალი კიჟინა შეიძლება მხოლოდ სასუნთქ ვარჯიშად ჩავთვალოთ და მას არანაირი კავშირი არ აქვს ადამიანის სექსუალურ ტემპერამენტთან. ასე რომ მამაკაცებო, კარგად დააკვირდით თქვენ პარტნიორებს, თუ მათი ატეხილი ხმაური სუნთქვის რეჟიმით ცვლილება
შეხედულებებით გამოწვეულს გავს, სავარაუდოდ მათი ორგაზმი ნამდვილია. ხოლო თუ ეს ხმა კივილს ან ყვირილს გავს, მაშინ დიდი შანსია, რომ მისი ორგაზმი მხოლოდ სასიამოვნო ილუზიაა. You don't think that I can tell the difference? Are you okay? როგორც სპეციალისტები გვარწმუნებენ, მამაკაც და 58%-ისთვის მიღებულია, რომ მათ სექსუალური აქტი უწმაწური შეძახილებით ან ფრაზებით გააფორმონ. თურმე თვით ყველაზე ჩუმი და მორიდებული მამაკაციც კი ამ დროს ისეთ რამეს ეუბნება თავის ასეთივე მორიდებულ და კულტურულ მეუღლეს, რომ ამ უკანასკნელს ფიზიკური და მორალური შოკი ემართება, ასე რომ სექსი საფრთხის წინაშე დგება. თუმცა სექსოპათოლოგები ამჯერადაც განმარტავენ, თურმე მამაკაცები ამ უცენზურო გამონათქვამებით ცდილობენ უფრო მეტი ინტერესი შემატონ საკუთარ სპრინტს ორგაზმამდე და ეს ნორმალური მოვლენაა. საქმეა, როდესაც ასეთი უწმაწური შეძახილები მამაკაცის ჩვევას ექცევა და მისი სექსუალური ცხოვრების განუყოფელ ნაწილს წარმოადგენს პარტნიორის შეურაცხყოფა. ასეთ შემთხვევაში სექსოპათოლოგს ან ფსიქოთერაპევტს უნდა მიმართოთ აუცილებლად. ნიკ, არ გინდა, გთხოვ, არ გინდა. მაგრამ მაინც რა აიძულებთ ადამიანს თავმავლებს, პირთავებით უწმაწურები იყვნენ ლოგინში. თურმე მკვეთრი გამონათქვამები ინტენსიურს ხდის მამაკაცის ჰორმონის ტესტოსტერონის გამოყოფას, რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული მამაკაცის სექსუალურ პოტენციასთან და ერთგვარი ვიაგრას ეფექტს იძლევა. სექსის დროს ფილსიტყვაობისაკენ მიდრეკილებას სპეციალისტები ნერონის სინდრომსაც უწოდებენ, რომელიც თურმე განთქმული იყო ასეთი ექსპერიმენტებით საკუთარი სიამოვნების გასაზრდელად. დადგენილია, რომ მამაკაცის უხეში ფრაზები საკმაოდ ბევრ ქალს არტოვებს გულგრილს და თუ მამაკაცი პერიოდულად იხულიგნებს ლოგინში, მაშინ ქალმა რატომ უნდა თქვას ბუნებრივ სტიმულატორზე უარი. არც მშვენიერი სქესის წარმომადგენლები ვართ ამ ამბავში უცოდველები. თქვენ წარმოიდგინეთ, არსებობენ ისეთი ქალები, ვინც არა მარტოერიდება უცენზურო გამონათქვამებს საწოლში, არამედ თავადაც დიდ სიამოვნებას იღებს ამით. ასეთ ქალებს სიამოვნე რაღაც აკრძალულის უწესოს კეთება იმ მომენტში, როდესაც სექსუალურ პიკს აღწევენ. და ეს სიამოვნო, იცოდეთ, ყველაფერი კარგია, რაც უფრო სასიამოვნოს ხდის სექსუალურ თავგადასავალს. თუმცა არ დაგავიწყდეთ, რომ ამ ფრაზების გადმოტანა საწოლიდან ჩვეულებრივ ცხოვრებაში ძალიან შეურაცხყოფელი იქნება ორივე პარტნიორისთვის. გახსოვდეთ, რომ ის რაც სასიამოვნოა ლოგინში, სულ არ გესიამოვნებათ სამზარეულოში ან საჭესთან. არც თუ ისე იშვიათად სექსოპათოლოგებს უწევთ ასეთი ჩივილების მოსმენა. ჩემ მამაკაცს რაც არ უნდა მოვეფერო საწოლში, ხმას მაინც არ იღებს. უხმო მამაკაცი ლოგინში ნამდვილად ბევრ ქალს აწუხებს. მაგრამ თურმე მამაკაცები სექსის დროს ჩუმად არიან არა იმიტომ, რომ მობეზრდათ პარტნიორი ან არ აკმაყოფილებთ რაიმე. ასეთ დროს ისინი სხვა რაიმე მიზეზს მოიგონებენ, რათა აეცილებინათ ლოგინში მოხვედრა. უბრალოდ ისინი კონცენტრირებული არიან სექსზე და ეშინიათ ყურადღება არ გაეფანტოთ. Get off me! You're distracting me. Okay, that's it. Now we got it. Here we go.
არის მეორე მიზეზი, რის გამოც მამაკაცი თევზივით ჩუმად ატარებს სექსუალურ აქტს. ეს არის ინდივიდის კომპლექსიანობა და ზედმეტად ჩაკეტილი ბუნება. თუ თქვენი რჩეული ჩუმი სექსის მიმდევარია, სექსოპათოლოგები გთავაზობენ. შევეგუოთ, რომ ამ დროს ერთადერთი რის ხმასაც გავიგებთ, ეს ლოგინის ჭრიალი იქნება. ან გულწრფელად დაელაპარაკოთ მას. უთხარით, რომ ოცნებობთ სექსის დროს ბნების გამომხატველ ხმებზე. როგორც არ უნდა შეხედოთ, ქალის ყველაზე ეროგენული ზონა ტვინია. ხომ გაგიგიათ, ქალებს გვიყვარს ყურებით. ასე რომ მამაკაცებო გახსოვდეთ, თუ ქალებს არ გაანებივრებთ ფერებით და ხმოვანი ფრაზებით, მისი ვნება გაქრება თქვენს მიმართ და მერე თქვენი ხმა კი არა, ვერაფერი ვერ გადაარჩენს თქვენ ურთიერთობას. კიდევ ერთი უკიდურესობაა, როდესაც ერთი ან მეორე პარტნიორი გაუჩერებლად ლაქლაქებს ლოგინში. ზოგიერთი ეგზემპლარი იმასაც ახერხებს, რომ სექსის დროს განიხილოს დღის მნიშვნელოვანი მოვლენები. Just one more second. Hang on. Hang in there. Keep hanging on. Stay with me. Stay just like that. Just like that. Just like that. Get off me. ან ილაპარაკოს საყოფაცხოვრებო პრობლემებზე. სპეციალისტების აზრით არსებობენ ისეთი ადამიანები, რომელსაც ეს სიამოვნებთ, მაგრამ სექსოპათოლოგები გვირჩევენ, რომ საყოფაცხოვრებო პრობლემები საძინებლის გარეთ დავტოვოთ. სექსის დროს საუბრებსაც შეიძლება მოუძებნოთ სწორი დანიშნულება. ინტიმურ თემებზე საუბარი ყველას აღაგზნებს. ილაპარაკეთ გუშინდელ სექსზე, თუ რა კარგი იყო ის, ან როგორ გიყვართ ერთმანეთი. ეს საუკეთესო სტიმულატორია. განსაკუთრებით ეფექტურია ერთმანეთის სექსუალური ფანტაზიების გაზიარებაც. ოღონდ სიფრთხილე გამოიჩინეთ, რომ თქვენს ფანტაზიებში რამე მიუღებელი არ აღმოჩნდეს თქვენი პარტნიორისთვის. თუ კარგად იცნობთ თქვენ პარტნიორს, მაშინ მისი ფანტაზიებიც კარგად გეცოდინებათ და მასზე ლაპარაკეთ მხოლოდ გაალამაზებთ თქვენ სექსუალურ დუეტს. I always thought you were the most beautiful girl I ever seen. Really? Like that? I mean, I don't know. I don't know or even care if they were. Just from them, it was just meaningless. You know? And you say it. You know, somebody like you could really make things all right for me. Think? გავიგზავნეს მოსკოვიდან. იფია ლაუგავს სიყვარულის დღესთან დაკავშირებით, აი მოგართვათ მოსკოვიდან. მაგრამ სიყვარული სექსის გარეშე წარმოუდგენელია. თუ თქვენ ჯერ კიდევ არ მოგწვიათ აზრად, როგორ მიულოცოთ თქვენ საყვარელ მამაკაცს ვალენტინება, მაშინ მე გაჩვენებ. მაგრამ სპეციალისტები გვაფრთხილებენ, რომ თუ ლაპარაკი ზედმეტი მოგვივიდა, შეიძლება ჩავაქროთ ჩვენი სექსუალური მუხტი. გამართლებულად ითვლება ლაპარაკი იმ მიზნით, რომ სექსის დროს ერთმა პარტნიორმა მოუწონოს მეორეს ის, რასაც აკეთებს. მაგრამ სასურველია, თუ ქალი მოერიდება სექსუალური მარეგულირებლის როლს და ზედმეტი დავალების მიცემას, როგორი კოცნა მოსწონს, როგორი ტემპი ან პოზა. ასე დროს მამაკაცი თავდაჯერებულობას კარგავს და იძაბება. Home free. Just keep doing exactly what you're doing. Exactly what you're doing. Exactly what you're doing. Exactly what you're doing. Don't stop. Don't stop.
Don't stop. Don't stop. Don't stop. Don't stop. I gotta pick up my stuff at the cleaners by 5. Okay, stop. სექსის დროს ხმა, რომელსაც ჩვენ გამოვცემთ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განმაპირობებელია იმისა, თუ როგორი იქნება ინტიმური სიახლოვე. თავარია ვაკეთოთ ის, რაც ყველაზე მეტად გვსიამოვნებს და ჩვენი პარტნიორი ამას გაგებით ეკიდებოდეს. ხმა ის სანელებელია, რომელიც ჩვენ სექსს დაუვიწყარ გემოს აძლევს. თუმცა გახსოვდეთ, რომ სანელებელს თუ გემოვნებით არ ვიხმართ, კერძი შეიძლება გაფუჭდეს.